ხველა ეს არის ორგანიზმის წმენდა და როდესაც ბავშვები ახველებენ, არავითარ შემთხვევაში არ გაუფრაზდეთ, პირიქით მოუწონეთ და შეაქეთ ხოლმე. მახსოვს, როდესაც ბავშვობაში დამეწყებოდა ხველა, იმის გამო რომ ჩემ მშობლებს ერთმანეთში არ ეკინკლავათ და არ ეთქვა მამას საყვედური რომ გაცივდა ბავშვი რატო ახველებს, მე ჩუმად წავიფარებდი ხოლმე საბანს და ჩუმად ვახველებდი რომ არ გაეგოთ. ეს არის შეცდომა. ხველა არის საშუალება ფილტვების გაწმენდის. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში და თვეების განმავლობაში ვსუნთქავთ მანქანის გამონაბოლქვს, ვსუნთქავთ სიგარეტის ყვამს, 1000 ბომბი და უბედურება ფეთქდება, რომელიც ღრუბლების და ჰაერის საშუალებებით ჩვენამდე მოდის და ჩვენ ფილტვებში ისეთი მავნე ნივთიერებები ილექება, რომელიც ავტომატურად უნდა გამოიდევნოს. ჩვენი ორგანიზმი არის შექმნილი ისე, რომ თვით აღდგენის უნარი გაგვაჩნია და იწყებს თვით განკურნებას. ხველა არის ერთ-ერთი საშუალება, რითიც ფილტვებიდან უნდა გამოვიდეს ის მავნე ნივთიერებები, რაც დაგროვდა, რასაც ჩვენ ან ჩვენი შვილები სუნთქავენ. ჩვენ სახლში ესეთი თამაში გვაქვს დაწესებული, როდესაც ბავშვები ახველებენ, მაგალითად დღეში 100 ჯერ უნდა ჩაახველოს და კედელზე პატარა კალენდარი მაქვს გაკეთებული, ვინც ამას გააკეთებს, მე იმას საჩუქარს ჩუქნი. თუ ბავშვს მივცემთ იმის საშუალებას, რომ მან ახველოს და ხელოვნურად არ ჩავერევით და არ შეუწყვეტავთ ამ პროცესს, დიდი ალბათობით მას არ შეხვდება ფილტვების ანთება. ფილტვების ანთება ასევე შეიძლება გამოიწვიოს არასწორმა კვებამ, რის შედეგადაც ფილტვებში გროვდება ლორწო და შეიძლება ბავშვი საერთოდაც არ იყოს გაციებული. ნახველში არის წამალი, რომელიც შეიწოვება კუჭის წვენში და შემდეგ გადადის ბრონხებში და სასუნთქზებს უწყობს ხელს რომ გამოჯამრთებდეს. როდესაც ხელოვნურად ვერევით ამ პროცესში და ვწყვეტთ ხველება, ამ დროს თირკმელს არ აქვს ისეთი ფილტრაციის უნარი, როგორიც ცხვირს და სასუნთქზებს. ეს გროვდება თირკმელში და ხშირია შემთხვევები, როდესაც 3-5 წლის ბავშვებს უკვე აქვთ ხოლმე თირკმელში კენჭი. ასევე აქვთ ძალიან ბევრ ბავშვს პოლიპების პრობლემა. ჯობია ბავშვს კონდეს გამონადენი ცხვირიდან, ახველოს რამოდენიმე დღე, ვიდრე ხელოვნურად შევუწყვიტოთ რაიმე წამლით. იმიტომ რომ თუ ასე ვიქცევით ხშირად, მაშინ ადრეულ ასაკშივე ბავშვს ექნება მთელი რიგი პრობლემები ჯანმრთელობის, როგორც პოლიპების, ისე ნოშურა ჯირკვლების, სასუნთქი გზების და მოკლედ სხვა და სხვა.